რომ მონაწილეობს ჩვენს ეთერში, ვისაუბროთ ღარიბაშვილის საქმეზე, ყოფილი პრემიერი დღეს იჯდა განსასჯელის სკამზე და ნახეთ ის რაც ვნახეთ, ხომ? 1 მილიონიანი გირაო, ჩამორთმეული პასპორტი, 30-იანი ბადამილიონის გადასახდელად და აკრძალული ქვეყნის დატოვება. რას ამბობს თქვენთვის ეს ამბავი და არის თუ არა ეს ივანიშვილის ვერდიქტი, რომელიც რას ისახავს ახლა მიზნად, როგორ ფიქრობთ? ჩვენ ხა ეს ისტორია დღეს არ დაწყებულა, ხო? ეს არის ერთგვარი, ერთ-ერთი ასპექტი, ძირითადი ასპექტი ამ ისტორიის არის ის, რომ მიმდინარეობდა ბრძოლა, შიგა პარტიული ბრძოლა ფულისთვის და ძალაუფლებისთვის. ორივე მნიშვნელოვანია, ხო? იმიტომ რომ ამ ტიპის რეჟიმები საერთოდ დგას კორუფციაზე ერთგვარად და აქ მთავარია ვინ არის მოლარე, რასაც ხო და მოლარის სტატუსზე გაიმართა ესეთი სისხლის მღვრელი ომი და ეხა ფინალურ ეტაპზე ვართ უკვე ერთ-ერთმა ჯგუფმა დაამარცხა მეორე ჯგუფი და მიმდინარეობს ეხა ქონების გადანაწილება და შესაბამისად ძალაუფლების ესე რომ ვთქვათ მონოპოლიზაციაც. ეს არის მთელი ისტორია, ეხა ეს არ არის რა თქმა უნდა სამართლებრივი პროცესი, უნდა გვესმოდეს, ეს არის კრიმინალური პროცესი, რომლის ამოცანა არც არავის ვინმეს დაჭერა არ ყოფილა დაჭერა ეს ფაქტობრივად იძულებითი სამართლებრივი დევნის დაწყება ეს არის იძულებითი ნაბიჯი ხელისუფლების მხრიდან, რატომ? იმიტომ რომ მოთხოვეს და არ მოიტანა რა. რო არ მოიტანა, მერე აამუშავეს, ჩართეს ის მუქარის, უпростоრეთ მუქარის აღსრულება დაიწყეს, რითიც ესე რომ ვთქვათ, დაიწყეს მოლაპარაკებები. თუმცა მოლაპარაკებების პროცესი არ არის დასრულებული, ის გრძელდება, თანამშრომლობს ბატონი ღარიბაშვილი გამოძიებასთან, რაც თავარი ალბათ პირობას დადო, რომ მეც აღარ იზამს და მეც აღარ მოიპარავს, ხო? დედას დაიფიცებდა რაღაცას იზამდა კიდე, ხო და მოლაპარაკებები დასრულდება ისე, როგორც საბოლოო ჯამში დაკმაყოფილდება მოთხოვნები, ხო? მოთხოვნა კიდევ უფრო დიდ ფულზე და არა ის 6.5 მილიონი და მილიონი რაც არის ნახსენები. ეს 6 მილიონი ნახსენები. ბატონ გია, სხვა არის ამბავი და სხვა ტიპის სურათი არის შეთავაზებული საზოგადოება. ეხლა რატომ გეკითხები? წარმოიდგინეთ ადამიანს სახში რო უდევს 6.5 მილიონი დოლარი. წარმოიდგინეთ რა მენტალიტეტის ადამიანია რა. რა მენტალიტეტის? თავი გავანებოთ. სულ რომ ისი ფული იყოს და ძიმე შრომით მოპოვებული იყოს 6.5 მილიონი მუთაკებში რო გიდევს, რა კაცი ხარ უკვე ხო ჩანს აქედან რა. 21 საუკუნეში წარმოიდგინე. ხო, მაგრამ რატო გეკითხებით იცი ბატონ გია, რომ ძალიან ბევრი რესპონდენტი ყოლი ამ პერიოდის განმავლობაში გვილაპარაკია და მათი ნაწილი ამბობს, რომ ეს კორუფციის თემა რაღაც არ იყო, ხო პანაცეა, რაღაც გარკვეულ მწვანე შუქით სარგებლობდა შესაძლოა არაერთი პირი, ქართული და სარგებლობს კიდეც ქართული ოცნების ხელისუფლებაში, ჩვენ არ ვიცით. მაგრამ ეს ღარიბაშვილთან დაკავშირებით ამ სურათის ჩვენება, ვთქვათ, ჯერ რაღაც ვიდეო მასალის შეთავაზება, შემდეგ ბრალის აღიარების გასაჯაროება, პროცესი, ეს ყველაფერი ეს ხომ რაღაც ერთგვარი, რაღაც სანახაობრივი მომენტიც არის აქ გათვალისწინებული და არ არის შემოფარგლული მხოლოდ რაღაც ესეთი რუტინული კორუფციასთან ბრძოლის ელემენტით, ხო? ამას რითი ახსნით? რაღაც იწვევს კიდევ კითხვებს ეჭვს, რა შეიძლება ხდებოდეს ამის მიღმა? ეს არის, რაც შეეხება ამ განზომილებას, გითხარით უკვე, მირეკალა, კაცრავად რა. უნდა გავასწორო კადრი. კი ბატონო, გია ხუხაშვილი საუბრობს ჩვენს პირდაპირ ეთერში. ჩვენ ვლაპარაკობთ ირაკლი ღარიბაშვილის საქმეზე. ეს არის უპრეცედენტო ამბავი და საქმე ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში, როდესაც მათივე გუნდის ყოფილი წარმომადგენელი, პარტიის ყოფილი ლიდერი დღეს იჯდა განსასჯელის სკამზე. გისმენთ ბატონ გია? გარდა ამ სალარო შევსების, ამას აქვს რა თქმა უნდა პოლიტიკური განზომილება, ეს ჯგუფს ეკითხარით, ხო? და ინტერესი ამ კობახიძის ჯგუფის, ღარიბაშვილის და სხვა ადამიანების მიმართ, ხო, ვინც გაცხადებულია და უფრო დიდ სურათში რო შევხედოთ, ინტერესი არის ბიძინას სტერილიზაცია, ბიძინას იზოლირება. იმიტომ რომ მე მომყავს ხოლმე ეს მაგალითად ბრაზილიურ სერიალებშია, ბოროტიშვილი რო ყავს იმას
მამას და თავის ძმებს და დებს რომ თავის ძმებს და დებზე რომ ცუდებს უყვება მამას რომ ფულს ქფარავენ რომ შენი სიკვდილი უნდა და აი ეს არის ეს ბოროტი ბავშვი არის კობახიძე ხო რომელსაც ესმის რომ მას ბიძინასგან ემუქრება საფრთხე მას უნდა რომ ერთადერთი მემკვიდრე დარჩეს და შესაბამისად ხდება ბიზნეს სტერილიზაცია, რომ ალტერნატივა არ უნდა დაუტოვოს. ხო და ბატონო, აი მის გარდა ყველა მამა ძაღლია. რასაფუძვლით, აი რატომ გეკითხებით ის რომ აი ადვოკატებსაც ჰქონდათ აქცენტი რომ აი ბიუჯეტის ფული არ მოუპარიაო ღარიბაშვილს ეს იყო რაღაც წინა ბიზნეს საქმიანობიდან ბოდიში რა სისულელია რა ხო აი რა სიტყვით ამაზე რაღაც როგორი დაალაგებული საქმე არის აი რა არა ნუ გასაგებია რომ ეს არ არის საქმე ხო ჩვენ სამართალთან არა გვაქვს და მართლმსაჯულებასთან თავი რომ გავანებოთ ყველაფერს კაცო გირაოს რომ უფარდებენ ამ მასშტაბის ესე რომ ვთქვათ იმის ლეგალიზაციაზე უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციაზე როდესაც ბევრად უფრო მცირე საქმეებზე უპირობოდ პატიმრობას უფარდებენ ადამიანებს, იმიტომ რომ მოწმეებზე ზეწოლა არ მოახდინოსო. ვიღაცებზე და ღარიბაშვილი წესიერი კაცია, მოწმეზე ეხა ზეწოლას როგორ მოახდენს, ხო, ეხა ეს რო გამორიცხულია. ანუ თლიანად ტრაგიკომიკული ისტორიაა ეს ისტორია, ეხა რაც შეეხება თვითონ ფორმულირებას, რომ თითქოს ეს არ არის კორუფცია და ეს არის ესე რომ ვთქვათ, უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციას ედავებიან თურმე დიდი ბოდიში, მაგრამ ვინ არის ღარიბაშვილი, რომ ვინმეს ამ ბიზნესის წილებში ჩაესვა, ან რაღაც ბიზნესებში გასულიყო, ან კოლ-ცენტრებში. ღარიბაშვილი იყო დანიშნული ხელისუფლების მხრიდან, ხო? რომელიც ბანაობდა ამაში, რა ვინმე მარიცოდა, დღეს გაიგეს თუ როგორ იყო, ხო? ის იყო დანიშნული, რა თქმა უნდა, ეს არის პირდაპირ კორუფცია, იმიტომ რომ ის თავისი თანამდებობის გავლენებს იყენებდა ბიზნესების წილებში ჩასაჯდომად, ხარკის ასაკრებად და ასე შემდეგ. ამ შემოსავალზეა ლაპარაკი და ვერ გავიგე თურმე ეს კორუფცია არ ყოფილა. როდესაც პრემიერ-მინისტრთან იმეებით რა ჩემოდნებით მიაქვს სხვადასხვა ბიზნესებიდან ფული, ეს თურმე კორუფცია არ ყოფილა. ამ ბიზნესის წილებში რო ჯდებიან მისი საახლობლო და სანათესაო, იმიტომ რომ პრემიერ-მინისტრი ყავთ კაბინეტში და იქ შოულობენ ფულს, ეს კორუფცია არ ყოფილა. ეს ყოფილა თურმე უკანონო შემოსავლები. ანუ ამას ხარავებენ რა, პირდაპირ გეტყვით რა. რა თქმა უნდა, ეს არის კორუფციული ისტორია, რომელიც ხელისუფლების არ არის უცხო. ღარიბაშვილი არის, ესე რომ ვთქვათ, ერთ-ერთი, ხო? მთელი სისტემა კორუფციაზე დგას, რა გონია თქვენ? ამ ტიპის სისტემები კორუფციის გარეშე ვერც იარსებებს, იმიტომ რომ ეს არის ერთგვარი ურჩხული, რომელსაც მუდმივი კვება ჭირდება. კვება ჭირდება კორუფციული შავი ფულით, აბა ეხა თეთრით რა. და 6.5 რო უპოვეს, ეს იმას ნიშნავს, რომ 6.5-ზეა ლაპარაკი, 600-ზე ხო არ არის ლაპარაკი შემთხვევით. ხო და რა თქვენ როგორ გონიათ, ან რა იცით? არაფერი, ეხა გარეთ ხო უნდა იმუშაოს, გარეთ რატო დატოვეს? იმიტომ კი არა რომ სენტიმენტები აქ და დაინდეს. იმიტომ დატოვეს რომ ამან უნდა იმუშაოს, ფული უნდა შეაგროვოს ეხა. ფული უნდა შეაგროვოს და მიიტანოს იქ სადაც საჭიროა. ბიუჯეტში კი არა. ამიტომ დატოვეს გარეთ, რომ ეხა მისდამი რომ ვის რა სენტიმენტებია, ბიძინა რო ამბობდა შვილივით მიყვარს, მართლა შვილივით უყვარს, თქვენ გონიათ? მას ეხა წაუყენეს პირობები, რაც უნდა შეასრულოს. შეასრულებს შედარებით რბილი სასჯელი ექნება, ხო? ან ყაველაშვილს შეაწყალებინებენ, ან რაღაცას გააკეთებენ. ხო, ან საერთოდ დაგვავიწყებენ, გააპარებენ, ხო? ხო და არ შეასრულებს და ეგერ 15 წლიანს მიარჭობენ და ეგ იქნება, ხო? ანუ ფაქტობრივად ის გარეთ დატოვეს ამ ფულის შესაგროვებლად. კი ბატონო. არამის გამო კი არ დატოვეს. დიდი მადლობა ბატონ გია, დაგემშვიდობები. გია ხუხაშვილი საუბრობდა დღის ამბების პირდაპირ ეთერში კიდევ ერთი სასამართლო პროცესის